10 დღეა გამ ხალხს დარჩენენ. ყველას მინდა რომ ესახსოვდეს რომ ხალხ ნუ 10 დღე აქვს მარტო ამ რაღაცა მონათა და მოღალატეთა კასტას დარჩენილი და ეს 10 დღე რამენაირად ავიტანოთ დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე ვისაც რისი თავი გვაქვს მივიდეთ არ გავაფერადოთ ამ ქვეყნის ღალატი საერთაშორისო იზოლაცია განადგურება და მტრის წინაშე დაჩოქება და როდესაც დღეს კობახიძე საუბრობდა მილიონ ხმაზე მათ შორის შინაგანი კვლევების სოციოლოგიის რაღაცა განწყობების მიღმა მე არ მჯერა რომ ამ ქვეყანაში არსებობს მილიონი ადამიანი რომელიც გააფერადებს ანწუხელიძის თუ შეურაცხყოფის მიყენებას გააფერადებს ამ ქვეყნის საერთაშორისო იზოლაციაში მოქცევას ეს არის ქართველისთვის ეს არის ტრაგედია როცა მეგობარი ხელს აღარ გვართმევს რაც ყობახიძეს უქნეს ამერიკელებმა ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა ეს რა თქმა უნდა ქართული ოცნების სირცხვილია მაგრამ ჩვენ არ უნდა გვიხაროდეს რომ ესეთი მარაზმი ხდება ჩვენი ხელისუფლების გარშემო ესეთი სამარცხვინო ადამიანები გმართავ და ამ დროს ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის არის ის რომ არჩევნებზე მივიდეთ სხვაობა გავზარდოთ მაქსიმალურად ახლა ბოლო 10 დღე მხოლოდ ამას უნდა დავხარჯოთ კი ბატონო მაქსიმალურად მეტი ადამიანი მივიდეს როგორც ხმისმე საცემად ისა მათ შორის ჩვენ სხვა პარტიებიც არასამთავრობო ორგანიზაციები ჩაულებრივი მოქალაქეებიც კიდევ უფრო უნდა გავაქტიორდეთ არჩევნებში ხმის დაცვის პროცესთან დაკავშირებით თავარია ჩვენ რას გავაკეთებთ რა იმიტომ რომ ბურთი მართლა ჩვენ მხარეს არის გადმოგდება ეს არჩევნები ივანიშვილმა კი არ უნდა წააგო ჩვენ უნდა მოვიგოთ და ამისთვის აუცილებელია რომ ჩვენი საქმეები მკაფიოდ დავაფიქსიროთ და ძალიან მარტივია ეს ერთი გაფერადება ჭირდება და ერთი პლომასტერი